საქართველოს პროკურატურა განმარტავს, რომ პუტარობაკიძის საქმესთან დაკავშირებით ბრალდებულთა რაიმე სახის მოლაპარაკება საბრძოლო შეთანხმების გაფორმების თაობაზე არ მიმდინარეობს. 2018 წლის 1 მარტს ბრალდებულის ინტერესების დამცველმა ადვოკატმა ითხოვა შეხვედრაზეც განეცხადა თანხმობა. აღნიშნულ შეხვედრას ბრალდებულის ადვოკატთან ერთად ესწრებოდნენ ასევე გარდაცვლილ ამირა რობაკიძის ოჯახის წევრები. აღნიშნულ შეხვედრაზე ბრალდებულის ინტერესების დამცველმა ადვოკატმა განაცხადა ბრალდებულის პოზიცია, რომ იგი აღიარებს წარდგენილ ბრალდებას, სურს რომ ითანაშრომლოს გამოძიებასთან და იშვა მდგომლა საბრძოლო შეთანხმების გაფორმების თაობაზე. შეგახსენებთ, რომ ბრალდებულის დაკავება, ძებნელი ბრალდებულის დაკავება მოხდა 2018 წლის 28 თებერვალს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და მისი დაკითხვა მოხდება მისივე ბრალდების სისხლის ამართ საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოში. ბრალდებულის თანამშრომლის ხარისხისა და დაზარალების პოზიციის გათვალისწინებით საქართველოს პროკურატურა მიიღებს შესაბამის სამართლებრივ გადაწყვეტილებას.